ფსიქოტროპული მედიკამენტები დაუშვებელია ექიმის დანიშნულების გარეშე გაიცემოდეს. Nebismiere sampunon dashvoreba patsientonu miigos ekimis archevit da es ukontrolo mokhmareba da titumkornaloba es itsvs savalo shedegebs. Sakartveloshi psikhotropul medikamentebs mimoksevaze gamkatsrebul tsesebi mokmedebs tsamlebis shedzena ekimis mier gamotsel receptis gareshi aris akrzaruli tumtsa materialuli formis receptis receptit proces gakontroleba garkul sirtulebtan iqo dakavshirebuli. Da sore da amiton elektron receptebis sashvorebit მუდმივ რეჟიმში გახდება შესაძლებელი უკვე როგორც მედიკამენტების გამცემი ფარმაცევტული დაცებულების ასევე რეცეპტის გამომწერი ექიმების გაკონტროლებაც. Საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანი უნდა იყოს ფსიქოტროპული მედიკამენტების ბრუნვის სრული სურათის გაციფრულება და მედიკამენტის ქვეყანა შემოტანის მომენტიდან პაციენტზე გაცემამდე. მთელი ეს ჯაჭვი, ესერი ეს პროცესი რომ გამარტივდეს ამოდროულ ზედამხედველობა და მონიტორინგი და გამჭირვებლობა რომ გაუადვილდეს სახელმწიფოს და კონტროლი რასავარია ფარმაცევტული პროდუქტის მიმოქცევის სრულ პროცესზე.